საუდო ვანდალიზმის ფაქტი თბილისში გაბრიელ სალოსის ქუჩაზე რამდენიმე თვეა დაუდგენელი პირები საცხოვრებელ კორპუსებთან ხანძარს აჩენენ, შენობის კედლებზე კი მუქარის შემცველ წარწერებს ტოვებენ. Მოსახლეობა შეშინებულია და დახმარებას ითხოვს. Ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა დირსის საცხოვრებელ კომპლექსში გუშინ ღამით მოხდა. Ადგილობრივებმა ფაქტის შესახებ მთავარ არხს შეატყობინეს. Ადგილზე მისულ ჩვენს გადამღებ ჯგუფს კი მრავალბინიან საცხოვრებელ კორპუსში ცეცხლი უშუალოდ ერთ-ერთი ბინის კართან დახვდა. Ფაქტის შესახებ ინფორმირებულია პოლიციაც, თუმცა სამართალდამცველებმა სავარაუდოდ დამნაშავეების იდენტიფიცირება ამ დრომდე ვერ შეძლეს, გამოძიება ფაქტზე მიმდინარეობს. Რა თქვია რა, აწიოკებულები ვართ. ზოგჯერ დღეში ორჯერაც ხდებოდა ხანძარი, თითქმის ყველა სართულზე მოხდა, ადრე იყო კიბის ფართობზე შემოსასვლელი მხრიდან. Ახლა უკვე შიგნით შემოინაცვლა. Სახს ვერ ტოვებთ, თუნდაც დღეს ახლა 9:00 საათით ვიყავი გასული და ბავშვი სახლში დატოვებული ვიყავდა და მირეკავი ხანძარი არიო და ასე როდემდე უნდა ვიყოთ ხალხი? თხოვთ გამოძიებას, ვიძიებთ, უკვე 8 თვეა იძახიან, ვიძიებთ, ვიძიებთო და რითი ვერ დაადგამ გამოძიებას საშველი, არ ვიცი. სათავები, კედლები დაზიანებულია, ცეცხლის დროს ზიანდება ინტერნეტი, შუქი, მაგრამ მე 14 კვარტალში ცეცხლები იყო, ორი მოსახლეობა შუქი არ ჰქონდა. ეხლა დღეს გაზი დაუზიანდა მოსახლეს, მინდა რომ პირველ რიგში ცეცხლი შეეწყდეს, რომ აი ეს შვიდი ცხოვრება მქონდეს და მეორეა რომ მყისიერი ის ჰქონდათ რეაქცია, რომ გამოიძიონ დროულად და გაირკვეს რა არის ესეთი გაურკვეველი, როგორ უნდა გაურკვეს პოლიციამ ის, რომ ამ ხნის განმავლობაში ცეცხლი არის, კორპუსები იწვება ბავშვების მდგომარეობაში არიან და მაინც გაურკვეველი მდგომარეობაა და არაფერი, ნუ აბს რეაქციას ვერ ხედავთ. Спецоперация Телავში, სოფელ ყარაჯალაში ერთ-ერთი ადგილობრივის ბაჩო სივიევის საცხოვრებელ სახლში სამართალდამცველები იარაღს ეძებდნენ, თუმცა ვერ მიაკვლიეს. Ოჯახი პოლიციას ზეწოლაში ადანაშაულებს, რადგან მათი ინფორმაციით სახლში სამართალდამცველები უკვე მესამედ გაურკვეველი მიზეზით ატარებენ ჩხრეკას. Ოჯახი ყვება, რომ ჯერ კიდევ ორი თვის წინ პოლიციის თანამშრომლებმა ბაჩო სივიევის ძმა მირიან სივიევი თანასოფლელი ქალის საჩივრის საფუძველზე დააკავეს და მისი სახლი მაშინაც გაჩხრიკეს. მირიან სივიევის წინააღმდეგ სასამართლო დავა თელავის რაიონულ სასამართლოში ამ დრომდე გრძელდება. Ერთი გოგოა ჩვენებული, ისიც ჩემი ნათესავია, ახლო ნათესავის ჩემი მამიდას შვილიშვილია, ესეც ჩემი დის ბალღი, რომელიც დააჭერინა ტყუილ უბრალო. მესამე ჯერ არის, რომ მოდიან, უცბად შემოდიან, ეძებენ იმით რა, დავალებით. 50-60 პოლიცია იყო. პოლიციის ზევიდან დავალება არისო, რომ უნდა ვეძებო. ეგა ქონდა თქვენი შვილს როდისმე იარაღი? Არა. როცა დააკავეს მაშინ რამე იარაღი? არაფერი. ნარკოტიკული? არაფერი. უსამართლოდ დაიჭირეს ჩემი დის ბალღი. უსამართლოდ. ჩვენ ყარაჯლელი აზერეგ როა. ეს ფიქრობენ, ჩვენ კანონი არის რა. ეგერ ყველა ადამიანი სახლის პატრონს უკნება აქვს, იმან როცა მოდიან, უნდა გადაიღოს. შეიძლება რამე როგორ შეიძლება. Италияში ქალაქ სალერნოში საქართველოს მოქალაქის კვლელობისთვის ძებნილი ასევე საქართველოს მოქალაქე დააკავეს. გამოძიების თანახმად კვლელობა 2 მარტს პირადი უთანხმოების ფონზე დაწყებულ კამაც მოხვა მოკლულია 59 წლის პირი. გამოძიების სვლელობისას გამოიკითხა რამდენიმე თვითმხილველი, მათი ჩვენების თანახმად დაკავებულმა მსხვერპლის სასტიკად ცემა. Აჭარის განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე თანამდებობას ტოვებს. ნარკოდანაშაულის ბრალდებით დაკავებული 20 წლის გოგონას დედა სოციალურ ქსელში პოსტს აქვეყნებს, სადაც ნათქვამია, რომ მომხდარის გამო ქართული ოცნების მაღალჩინოსანი თანამდებობას ტოვებს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში კი შვილის სამართლებრივი პასუხისმგებლობის აუცილებლობას უსვამს ხაზს. გამოძიება დაკავებულს ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციას ედავება, ამოღებულია აკრძალული ნივთიერებების განსაკუთრებით დიდი რაოდენობა. პროკურატურის ინფორმაციით ბრალდებულმა მეგობართან ერთად ნარკოტიკები თერჯოლის ერთ-ერთ სოფელში ეგრეთ წოდებულ ლოკაციაზე დადო, ფოტოები მყიდველს გაუგზავნა, ამის შემდეგ კი მეგობრებმა ნარკოტიკი თავადაც მოიხმარეს, რასაც ერთ-ერთი მათგანის სიცოცხლე შეეწირა, სავარაუდოდ ზედოზირების შედეგად. მეგობრებო, ვარ მთლიანად განადგურებული. პირველ რიგში იმიტომ, რომ მე თავად არ ვიცი, რა უბედურება ხდება ჩემს თავს. მეც ახლა ვარკვევ სიტუაციას. მინდა იცოდეთ, რომ თუ დადასტურდა ინფორმაცია ჩემი უფროსი შვილის რაიმე სახის ბრალეულობაზე, ის აუცილებლად აგებს მკაცრად პასუხს კანონის წინაშე. ყველანაირი უხერხულობის თავიდან ასაცილებლად ვწერ განცხადებას და მივდივარ კულტურის დეპარტამენტის უფროსის პოზიციიდან.
Dar am dgomare oba, sa cartoloșii narco, danașa ultan brzolis, uthita rogoria, helisuple bismier arceuli narcopolitica. Vitare basa gangașua, bolok, levis mihedit, narcoticul sașuale bebs, inecțiuri gzit, urmucta tertmetia tasip, irimo ihmarsa, urmucta tieta si adamianic, narcoticul niftiare bebs, hoada, schoxit moihmaren. Specialiste be prevențiuli, honistie bebis gata, rebis auțile blobasus, oameni hasta, helisuple basa cu tare recomandație, psat snoben. Bolokulevis mihedit, urmucta tertmetia tasip, inecțiuri moihmare belia narcoticis. Scuzați-mă, probabil bismihedit, tu ar trebui ca să fii tu prometi, albat s-ar putea să nu stai atât și el pe coșua, de bismă cu arebeli, cu atmare cu anes feveli, scuzați-mă cu arebeli, are inecțiuri narcotice, bis, decriminalizația, e saris, minimaluri, rața uțelbat ca să tare belia, cu arebis legalizația și el pe coșche, tu ești nici nici coșche, nu era decriminalizația, n-am luat unda e cos. Da, și am de cu coe izomebi, rața cam uit. Titonai am probleme și în țire pasă. Unde am uptez prevențiul holistiei pe biscațiile repa. Gegmastora, cartul iotsneba specialuri, sagamodzebo samsakhuris gaukmebas, parlamentis plenarul shtomaze, specialuri sagamodzebo samsakhuris shesakheb, kanonshi shesatani tsvlilebebi, pirveli mosmenit ukve ganikhiles kanonebshi tsvlilebebis tanakhmat specialur sagamodzebo samsakhursa da personalur monatsemta datsvis samsakhurs, enicheba upleba mosileba sakutari iniciativit nebismier dros gamoakhoqnos specialuri angarishi im saketkhebis taobaze rats mis sakmianobas ukavshirdeba da mnishnolovnad miachnia. Sakhmtsipo inspektoris samsakhuris qopili khelmzvan Lidarți nu nebuli arom, chiar și plebis interesep și da, mău kidebeli samsahuri s-ar seboba arședis, martul partia și geamt, ce se menrom, canon și șesatanit, slile pe bim holod, amuț, pe bim scaun, jobe seba samsahureba. Arăt scop samsahureba, romeli celibă, trei smatui sviski, șemțuli arărista, argat atriale bentavici cu aze, magram armat arițian, rogorda strul de bai s-ar ceunebi, oret soț da od hitlis. Da, arăt scot arcerti samsahuri, damat ebiti romeli celibă gavides mati controlis queș. Darți mune bulivar, helistule bișețului șemtgom, zalian bevri, muhele, agmucândeba, samuhele, o danășaulis, ceamdem pirat identificir deba. Amitom goniero aseti samsahuri, mimat arăt scot. Tuki raime reformaze, ari sau barip iriki, tamut ebis. Gazliere baze unde zrunaudes, helisupleba, dar n-a spus amisa, ce nu-i sment, zalim problemul retoric asta gans hade pe psrom, șeid leba sa e tot am sam sahuris arsebobatski, azrsmoklebuli hosta, momolci, misi funcție, bida obrundes procuratura. Srat, n-am dulat araris story, es araris argimes, cim acioris, special sagamudziebo, sam sahuris, tanam șrom le bismi mertat, șeba arikme bodes matim hrida rogor tirtuari mukara, romertuari mititeba, rom matsak. Parlamentul șemet genlobam anticorupțiul biuro suprosis upleba mosile bișesahe biuridiul comitet cigan hilis șemdeg ucue plenarul schtoma zețim șcela. Canuși șesatanit flerbe bismihedit anticorupțiul biuro suprosis upleba mosile bis vadam de șețvătis is sapudzeli ucumdeba romeliți narcoticului sașoale bis mohmare basada savaldebulo narcologiuri șemuț mebis gaulistuis tavis ariteba stana adakavșirebuli. Oponente bi darți mnebuli arian rom helis upleba inițirebuli flerbe bis sakutar politicuri interesebze morgeba stilops arcerti საკანონმდებლო ინიციატივა ვენციის კომისიის რეკომენდაციებს არ პასუხობს და მთავარი პრობლემა, რაც წინასაარჩევნოდ კონკურენტულ და სამართლიან გარემოს გულისხმობს, ისევ მოუგვარებელია. Ყველა ცვლილება ოცნების მიერ შემოთავაზებული წინასაარჩევნოდ ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ რაც შეიძლება მეტად მოირგოს პოლიტიკური და სხვა გარემო სათავისოთ, თავის თარგზე, ერთი მხრივ და მეორე მხრივ იმასაც უნდა ხვდებოდეთ, რომ აქა იქ თუნდაც საექსპერტო დონეზე ნორმალური ცვლილებას რომ განხორციელდეს, ყველაფერი განულებულია თუ უმთავრეს ფუნდამენტურ პრობლემებს ვერ ვაგვარებთ და უმთავრესი ფუნდამენტური პრობლემა ისაა, რომ შეიქმნას კონკურენტული სამართლიანი გარემო წინასაარჩევნოდ. Არც ერთი კრიტიკული მიმართულებით ეს ხელისუფლება არ ითვალისწინებს ვენეციის კომისიის და ევროპული კავშირის მოსაზრებებს. Ჩვენ ძალიან კარგად ვიცით თუ რატომ, იმიტომ ამ ხელისუფლების ინტერესებში არ არის არანაირი რეალური რეფორმის გატარება, მით უმეტეს წინასაარჩევნოდ და არც არასოდეს. Ამიტომ არის არანაირი ილუზია უნდა გქონდეს, რომ ამ ხელისუფლების პირობებში რაიმე რეფორმა შეიძლება გატარდეს. Მათი ერთადერთი ინტერესი არის რუსეთის ტიპის ჭაობის შექმნა, რომელშიც თვითონ დიდძალ კორუფციულ ფულს გააკეთებენ და ქართველი ხალხი ჩაიმარხებიან უპერსპექტიბო ჭაობში.
Rogoras rulebs cartulets nebis khelisupleba Evrokomisiis 9 pirobas da ra shansebi aks kveqanas eurointegratsiis gzaze. Khelisuplebis oponentebi atskhadeben rom arasamtarobo sektori da opozitsia 9 nabijis shesrulebistvis matkhelt arsebul qvela berkets iqenebs, tumsa protses kartuli otsneba aperkhebs, radgan is kanon proektebi romlebsats akhla parlamenti ganikhilavs Venetsiis komisiis rekomendatsiebs ar pasukhobs da verts 9 datkmis shesrulebas uzrulqobs. Eurocaușeri, ovul dre, verset solis, sakutar, hedubs, sakutar, șemutauzebubs, sakartolosan, da, caușeri, deserti, da, ramps, hadia, magra. Salia, nișnulovania, isram, eurocaușeri, zvana, hot, huelam, survili, amtrulele, bebis, paktia, opoziția, da, resamtarul sectorului, oala, persaket, psibisat, isro, șinar, sobriva, te mohtes, țrana, bidișe, sruleba, magram, opoziția, scanda, mare, samtarul organizației, scanda, scobit, helisupleba, sapiris, pirog, zitmitis. Is NATO comerizat sau vorba premierul Insula Conda Tundat sa Europa și Risa Gara politica sunt ahodris cu trid, absolut rot când s-a boli sura tia și una, Europa și Risa Gara, tia era sa cartul este mai mare, era are realul bașite, is canone biromalice ha parla mici gadis, a Veneției comisii recomandăție bis cu trid, a se bate irul mararis, da ca însă cu trebuie fundamentul sa că trebuie, am azi sau vorba opoziția, am azi sau vorba sara sa vorba sectorul, ca are problema are politicul în bada, nici nu mania, da sau letis, provoleria Europa așteptă să introducă serumul de cehapalamit și medinele. Cuvântul visează cu ara ara ar sruldeba, aps, amis shesrulebas, rame perspectiva, tu rogorc beuri svaram, eset fikcia otsnebis pirobebshi. Saciroa rom mohtes arasamtavrobo organizatsiebis tsaromadgenlebis qvela dainteresebuli mkharis upro meti efekturi chartuloba. Islandiei președintele oficialului vizitei s-a cartolat și grăzdeba. Gudni Johanessoni, președint Zurabișuls Gushin Shehta. Shehodrisa Srulebișem de Kaimar Tauri, Kohnis, lidere biser Toblivi, Briefing Ida, s-a cartolat Islandia Shori, Surtir Tanam Shromlo Biseda, s-a cartolat Eurointegrație, Sakit Hebzei sau prezidentebma. Johanessoni, Samtriani, vizitei Sparkleb și ASV Shehteba, premier-ministru Sada, parlamentul Stavs Domares, Magali Rankis Tumari, s-a cartolat sa ocupație Hastanac Chavada, Ikar Sebund Gomareopa Skaetsnoba. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, მომდევნო გამოშვებით პირდაპირ ეთერში უკვე 10:00-ზე დავბრუნდებით.